მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა, უკვე თავის ხავსებთან ერთად. დიახ, ჩემო მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო მინდა ხავსებს დავუთმო და ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ხავსების კოლექცია, რომელიც მართალი გითხრათ ძალიან ვამაყობ და ძალიან მომწონს. Ну, ხავსები დაინტერესება დაიწყე მაშინ, როდესაც გამოვაცხადე ხავსის ფაგნომის ძებნა და ზუსტად მაშინ კიდევ ერთხელ აღმოაჩინე თუ რამდენად მდიდარი და მრავალფეროვანია ხავსების სამყარო. ფაგნომის ძიებაში რა ხავსი არ ნახე, რა ინფორმაცია არ წავიკითხე და მივხვდი, რომ ალბათ დედამიწის ზურგზე ხავსი არის ისეთი მცენარე, რომელსაც თავისი საიდუმლო აქვს, რომელსაც ვერასდროს ვერ ვამჩნევთ, მაგრამ არის ულამაზესი და ამავე დროს არის აი ფრიად საინტერესო. რა თქმა უნდა, ხავსს ჩვენ ხედავთ თქვათ ესე ოთახის მცენარეებთან სხვადასხვა მიზნით გამოიყენება ძირითადად დეკორის მიზნით, მაგრამ ის რომ ვიღაცა სპეციალად კონდეს ხავსი ქოთანში შეიძლება, რა თქმა უნდა, ყველაფერი შეიძლება, ალბათ მათ რიცხვს მეც შევუერთდები, იმიტომ რომ აი ხავსები ეს არის რაღაც საოცარი სამყარო, რომელიც როგორც თქვი კიდევ ერთხელ აღმოაჩინე. Ну მათი არსებობის შესახებ რა თქმა უნდა ვიცოდი, ხედავდი, ვეხებოდი, მაგრამ ის რომ ამდენაირი, ასეთი ლამაზი, ასეთი საინტერესო, ნამდვილად ვიცოდი. მოკლედ, ბევრი რო არ ვისაუბროთ, ეს არის ჩემი კოლექცია ხავსების, რომელიც ამ ზაფხულში შევაგროვე და არსებობს ვიდეო ხავსების შეგროვების შესახებ ერთ-ერთ მაგანში. რამოდენიმე სახეობა ნაჩვენებიც მაქვს და ნაჩვენები მაქვს, რა თქმა უნდა, ხავსის ფაგნომი. მაგრამ ვიდრე უშუალოდ ფაგნომზე გადავიდოდე, მე მინდა აი ეს თვითონ ეს ხავსები წარმოგიდგინოთ. ეხლა აქ ერთი დიდი მწვანე მასა, არ ვიცი როგორ აღიქვავს ამას კამერა, მაგრამ სინამდვილეში აქ არის ერთი 6 სახეობის სხვადასხვა ხავსი. შეგროვებული მთაში, დაბლობზე, ხეზე, ნიადაგზე, ქვაზეც მათ შორის და მოკლედ, როგორც ვთქვი, ეს არის საოცარი, ულამაზესი და ძალიან საინტერესო გარემო. მეგობრებო, თუ თქვენ გაგიჩნდათ შეკითხვა, ბოლოს და ბოლოს დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ თუ არ ვისაუბრებ ფაგნუმზე, რა თქმა უნდა, ვაპირებ ფაგნუმზე საუბარს, მაგრამ მანამდე მინდა სხვა ხავსები წარმოგიდგინოთ და უბრალოდ არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, რომ შემდეგში უკვე ინფორმაცია გქონდეთ ათურთული ვიდეოების შესახებ. აქ ახლა მე მაქვს, ესე რომ ვთქვათ, რამოდენიმე ტიპის ხავსი. არ დამითვლია, იმიტომ რომ შეიძლება შემეშალოს, რადგან როდესაც ვაგროვებდი ხავს, ერთი ტიპის ხავსი ისე ჰარმონიულად გადადიოდა მეორე ტიპის ხავსში, რომ შთაბეჭდილება მექმნებოდა, რომ ეს არის ერთი და იგივე ხავსი, უბრალოდ რა კიღა სხვადასხვა გარემოში ხვდება, მაგალითად ნიადაგზე უფრო გრძელი ის ქონდა ღეროები ქონდა ვიდრე ქვაზე, ხო და რა კი სხვადასხვა გარემოში ხვდება, ამიტომ სხვადასხვანაირად გამოიყურება. რა თქმა უნდა, ინფორმაციის საკითხვა გავეცანი ინფორმაციას, მაგრამ ეს იმდენად, რა ვიცი, ღრმა და მრავალფეროვანია, ალბათ ჯობია რომ ამ ვიდეოში, ვიდეოს ბოლო ნაწილში ფაგნუმზე უფრო მეტი ვისაუბრო ვიდრე სხვა ხავსებზე. თუ აღმოჩნდა რომ ვიღაც არის დაინტერესებული თქვენთაგანი ზოგადად ხავსების სახეთ, დიდი სიამოვნებით მომამზადებ ინფორმაციას და ჩავწერ ვიდეოს ხავსების თაობაზე. მოკლედ, აქ მაქვს მე რამოდენიმე ხავსი. მოდი ორ კატეგორიად გავყოფ: ხავსი, რომელიც შევაგროვე ესე მშრალი სახით, და ხავსი, რომელიც იყო ცოცხალი და რომელიც დაახლოებით ორ თვე ნახევარია შენახული მაქვს. რაც შეეხება მშრალ ხავსებს, ყველა მათგანი არის მწვანე. აი ესეთი ფერი შეინარჩუნეს, როდესაც შევაგროვე. აი ეს მაგალითად არის ქვის ზედაპირიდან აღებული. ესეც ქვის ზედ, უფრო და შენობიდან აღებული, ძალიან მარტივად მოახერხე მისი მოყვება საქართველოს მთიანეთში. მას ფაქტიურად არ ქონდა გრუნტი. ეს როგორც კი ავიღე, თავისუფლად აძვრა გვიმრებთან ერთად შეხოთაშორის და ასე დიდი სიამონებით წამოვიღე და მაქვს ესეთი მშრალი სახით შენახული. ძალიან ლამაზია ის ხავსი. ულამაზესია. ესეც მშრალი სახით მოვიპოვე და რა თქმა უნდა, მათი გამოყენება სავსებით შესაძლებელია დეკორის სახით. სრულად განსხვავებული სტრუქტურა აქვს აი ამ ხავს. თუ ხა ჩანს. ციწვები ვით არის. თხელი ნაზი ფოთლები და მუქი მწვანე.
მოკლედ აქ კიდევ გარეულია იმაგალითად აი ესეთი ხავსი. აი ესეთი. ესეთი მწვანეც მაქვს. ხო, დამავიწყდა მე თქვა თეთრი ხელთათმანი მაცვი არა იმიტომ რომ თქვა რამე საფრთხეს წარმოადგენს ხავსებთან შეხება. უბრალოდ მინდოდა რომ აი თეთრ ფონზე ამ ხავსების სიმწვანე უფრო მეტად წარმოჩენილიყო. ასე დამგვარად აღმოჩნდა რომ შრალად შემიგროვებია ხუთი სხვადასხვა ტიპის ხავსი. ეს ხავსი დაახლოებით 3 კვირის წინ მოვიტანე, შეიძლება 1 თვის წინაც. და შენახული მოქვს აი ესე იარუსებად დალაგებული ცელოფანში, უბრალოდ ცელოფანში. რა თქმა უნდა, ვცდილობ რომ მინიმალურად შევეხო, იმიტომ რომ რაკი ხავსი მშრალია, იწება ესე სტრუქტურირებულად დაშლა და ფხვნილად იქცევა. მომავალში თუ ჩვენ გადავწყვიტავთ, ან თუ გადავწყვიტავთ თქვა დეკორატ გამოყენებას, უნდა გავითვალისწინო აუცილებლად ის, რომ ხავსი იწყებს დაშლას და შეიძლება ეს წვრილი მტვერის სახით ჩაიპნეს მცენარეში. ამიტომ ამის გამო გათვალისწინება აუცილებელია ხოლმე. ესე როგორც აღმოჩნდა, ხუთი სხვადასხვა ტიპის ხავსი მაქვს მშრალად და ესე შენახული მაქვს ფენებად. ისე რომ ეს ხავსები ერთმანეთისგან განსხვავდება, მაქვს დალაგებული და შენახული ადგილზე, სადაც მე თვითონაც მინიმალურად ვეხები, რომ არ დაიწყოს ხავსის მტრად დაშლა, მაგალითად აქ უკვე დაიღარა. უმეტეს მათგანს არ მოყოლია გრუნტი, ამიტომ ხავსების შესაძლებელია ასეთი ფორმით შენახვა. თუ საუბარი იქნება მათი გამოყენება დეკორის სახით. რა თქმა უნდა, დასვენებას აზრი არ აქვს, იმიტომ შეიძლება გაფუჭდეს. ტყის ხავს ახასიათებს, ტყის ხავსებს ახასიათებს ის თემა, სფაგნუმისაგან განსხვავებით, რომ ისინი უბრალოდ შეიძლება გაფუჭნენ, დავლპნენ და ალპობამ შეიძლება გამოიწვიოს სხვა იმ სცენარის, ძირითადი სცენარის გაფუჭება, რომლის დეკორადაც ხმარობთ ხოლმე ხავსებს. ეს რაც მინდოდა მეთქვა შრალი ხავსის შენახვაზე. გადავიდეთ ძველ ხავსებზე. აქაც საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი სურათი მაქვს. სამწუხაროდ მამათი მხოლოდ ლათინური დასახელებები წავიკითხე, მაგრამ მეგობრებო, ნამდვილად არ აქვს აზრი აქ ლათინური ტერმინოლოგიით ფრიალს. უბრალოდ წარმოგიდგენთ, ესეთი სილამაზია. ეს ხავსი მე გამოყენებული მაქვს ორქიდეის ქოთნის ზედაპირზე დახურ სისტემაში დეკორის სახით. საკმაოდ გემრიელად უჭირავს თავი. რუში, რუსპირას მოიპოვე ეს ხავსი, ასე რომ არის ესე ვთქვათ ჭაობის ხავსი, ოღონდ იზდება რუსპირას. ნაკიდან გამომდინარე, იმისათვის რომ ეს ხავსი იყოს მუდამ მწვანე, მას სჭირდება საკმაოდ მაღალი ხარისხის ტენი, მაღალი კონცენტრაციის ტენი. აქვს ფესვები, ესეთი დაწოწილი პატარა ნაძვივით სტრუქტურა და თვითონ რუსპირა, სადაც ეს ხავსები აღრე, ულამაზესი ქათიბად გადააკროლი პატარა ტყესავით. ასე რომ სავსებით შესაძლებელია ამ ხავსის გამოყენება და გამოყენების წინ აუცილებელია დავამუშაოთ, გავუკეთოთ დეზინფექცია იმისათვის, რომ რამე მავნებელი, რომელიც შეიძლება ხავს ყავდეს, არ გადავიდეს მცენარეზე. რეკომენდირებული ამ შემთხვევაში უბრალოდ გამდინარე წყალში გარეცხვა და წყალბადის ზეჟანგით დამუშავება, რომ მავნებლები მოვსპოთ ამ ხავსში. ეს ხავსი დაუმუშავებელია, მოპოვების შემდეგ მოვიტანე და მასივაში შევინახე. მე გეტყვით უბრალოდ ზუსტად როგორ რა და როგორ. კიდევ ერთი ხავსი. ეს არის ახლა ვეცდები გავიტანე სინათლეზე. საქართველოს თიანეთში ალპურ ზონაში პატარა წყლის რუსპირას მოპოვებული ხავსი. პატარა ქათიბი. ულამაზესი. სტრუქტურით შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს არის ფაგნუმი, მაგრამ ეს არ არის ფაგნუმი, ეს უბრალოდ ხავსია. ასევე ხავსი, რომელსაც ჭირდება მაღალი ტენიანობა. ამ ხავსის მოპოვებისას, რა თქმა უნდა, წამოყვა ნიადაგი, ესეთი. აი, როგორ გაჩვენოთ, აი ესეთი სახით მაქვს ამოღებული და ასეთივე სახით მოახერხე მისი შენახვა. აგარ უკვე მესამე თვეა, ისევ მწვანე, ისევ ლამაზი ხავსი. შენახული მაქვს, ესეც რა თქმა უნდა შესაძლებელია გამოვიყენოთ დეკორის სახით, მაგრამ რა კი აი ამ ხავს მეტი წყალი სჭირდება, მე მაგალითად თავს ვიკავებ. კიდევ ერთი, ყველაზე ხშირად
რასაც ჩვენ ვაწყდებით ხოლმე საქართველოს ტყეებში არის აი ესეთი ხავსი, გრძელი გრძელი ღეროები აქვს. ეს ტყის ხავსია, ტყის ჩვეულებრივი ხავსი, რომლის მოპოვება შეიძლება როგორც ხეზე, ასევე ნიადაგზე. მას ასჭირდება ისეთი დიდი ტენი. რა თქმა უნდა, ხავსები ჩრდილის მოყვარული მცენარეები არიან, მაგრამ მათ ასჭირდება გარკვეული სინათლე იმისათვის, რომ წავიდეს ფოტოსინთეზი. აი ესეთი გრძელი ღეროები აქვს ამ ხავსს. ამ ხავსის გამოყენება დეკორაცია შესაძლებელია, რადგან მას ასჭირდება ძალიან დიდი ტენი და თუ გაშრა, ესეთ მწვანე ფერს ინარჩუნებს კიდევაც. აი იგივე შემიძლია აი ამ ხავსზე გითხრათ. აი ესეთი ლამაზია ეს ხავსი. კიდევ შემდეგი ქვია, მე მგონი გუგულის ბუდე. Ну, в этом случае, რამდენიმე დასახელება ნახე ამ ხავსის. ჰგავს რაღაცნაირად ოდნავ სტრუქტურით ფაგნუს, მაგრამ ეს არ არის ფაგნომი. ესეც არის ჭაობის მიმდებარე ხავსი, ესე რომ ვთქვათ. ფაქტურად, სადაც ეს მოვიპოვე, მის გვერდზე მოვიპოვე, მე მოვიპოვე ეს ფაგნომი. მასაც ჭირდება ტენი, უღონდ ესეთი სიტუაცია, რომ ფესვები აქვს ხავს. ტენში საკმაოდ მაღალი ღეროები აქვს ამ ხავს და თვითონ თავი ზემოთ არის აბსოლუტურად მშრალად. აი რომ წარმოგიდგინოთ, როგორი გრძელი ღეროები აქვს, აი დაახლოებით ესეთი გრძელი და უფრო გრძელი ღეროები აქვს ამ ხავს. უბრალოდ მე მოკლე ღეროები მოვიპოვე. მასაც აქვს ფესვი, ღერო და ბოლოში ეხლა ხუნდა გაჩვენოთ, აი ესეთი მწვანე ციწოვანი სტრუქტურა. კიდევ რამდენჯერმე გავიმეორე, რომ ეს ხავსები დაახლოებით 2 თვის წინ, 3 თვის წინ სხვადასხვა ადგილზე მოვიპოვე და ისევ არის მწვანე და ალბათ ლეგიტიმურია შეკითხვა, როგორ ვახერხებ ამ ხავსების ესეთი ფორმით შენახვას. ამისათვის მე დამჭირდა ესეთი პატარა კონტეინერი, სადაც ეს ხავსები, ახლა უკვე ჩავალაგე რამოდენიმე მათგანი, სახეობების მიხედვით მაქვს განლაგებული იარუსებად და ერთ კონტეინერში ფაქტურად ყველა სახეობის ხავსი განვათავსე. ანუ პირველად ყველაზე მეტად წყლის მოყვარული, რომელიც არის, ისინი დავალაგე, შემდეგ ახლა ამ ხავს განვათავსებ. მე მგონი ამას ირმის რქა, არ ვიცი, ლათინური დასახელებები ვნახებ ხოლმე. შემდეგ განვალაგებ აი ამ ტიპის ხავს ესე იარუსებად. არ უნდა დაწოლა. ანუ შემდეგი არის უფრო ნაკლებად, ესე რომ თქვა, წყლის მოყვარული ხავსი და ბოლოს ყველაზე ნაკლები ხეზე მოპოვებული ხავსი მაქვს ხოლმე განთავსებული. და რას ვაკეთებ? ეს კონტეინერი, რომელშიც პერიოდულად ვაპკურებ ნადგამ წყალს, მიდგას მაცივარში ქვედა იარუსზე და კვირაში ერთხელ, როგორც წესი კვირაში ერთხელ გამომაქვს, უბრალოდ ესე ოდნავ გავშლი, რომ დახედოს მზემ, რომ არ მოხდეს ხავსის გაშავება. მომიწევს ხომ ესე იარუსებად ამოვალაგებ, სანამ ზიანი ამინდია, ესე მილაგია, ოღონდ ეს ახლა შემოდგომაზია ესე. ზაფხულში მაგათა თუ ზაფხულამდე ამ ხავსმა გაკაჩა, რა თქმა უნდა მზეზე ვერ დავდებ, იმიტომ რომ მოხდება ინტენსიური აურთქლება და პრინციპში გააფუჭებს ხავს. ასე რომ ეს ყველაფერი მაქვს, როგორც თქვი, ასე კონტეინერში განთავსებული, კვირაში ერთხელ გამომაქვს, გავშლი და შემდეგ უკან ჩავალაგებ, ოდნავ წყალს დავამატებ ზემოდან, მოვაფკურებ, დავხურავ. ეს კონტეინერი მეტნაკლებად გერმეტულად იხურება, მხოლოდ გერმეტულად არა, მეტნაკლებად გერმეტულად ყოფილა ისე, რომ მაცივარში მიდგას და ვოდ გავაღებ ხოლმე, რომ ჟაგმადვა იმოძრაოს, რომ არ მოხდეს ხავსის გაფუჭება. და ესე უკვე მესამე თვეა ეს ხავსი მაქვს შენახული. ანუ ეხლა პირველ ორი იარუსად დავალაგე ჭაობში მოპოვებული ხავსები, შემდეგ უკვე რუს პირას მოპოვებული ხავსი და ეხლა დამჩა ხეზე მოპოვებული ხავსი. ჩავალაგე და დახურავ. უკვე საკმარისად დიდი ხანია, რაც გამოღებული მაქვს ეს ხავსი და გამოთავსებ მაცივრის ბოლო თაროზე. ანუ მშრალი, უბრალოდ ესე პოლიეთილენის პარკში მაქვს განთავსებული და ხელშეუხებელ ადგილზე მაქვს შენახული, ხოლო მწვანე ხავსი უკვე მესამე თვეა, რაც მაედებს მაცივარში და რა ვიცი, არაუშავს რა. დადგა სფაგნუმის ჯერიც და წინა ფრაგმენტის ჩაწერიდან გასულია ერთი კვირა და როგორც თქვი, ესე გამომაქვს ხოლმე კვირაში ერთხელ ხავსებს ვშლი, რომ დღის სინათლეზე მათაც ისულდგმულონ სინათლი, ჯანგბადით და თუმზიანია მიდია ხომ თლად უკეთესი და ასე გამომაქვს, რომ ხავსს სჭირდება რა თქმა უნდა ფოტოსინთეზის
პროცესი, რომ შეინარჩუნოს მწვანე ხასხასა ფერი. შეიძლება ამ ხავსის გამშრალი ფორმით შენახვა, მაგრამ მე მინდა რომ იყოს ცოცხალი, მწვანე და ამიტომ ესეთი მორიგი გამომზეურება მაქვს ჩემი ხავსების. ასე დღის ბოლომდე მაქვს ხოლმე გახსნილი. მე ჩავკეტავ, ოდნავ წყალს დავამატებ ნადგამ წყალს და შევაბრძანებ მაცივის ქვედა თაროზე. და ესეც სფაგნუმი, რომელიც ასევე მაქვს გამოდანილი, გამომზეურებული, ესე რომ ვთქვათ, რადგან სფაგნუმსაც აუცილებლად სჭირდება სინათლე, რადგან მაშინ უნდა მიმდინარეობდეს ფოტოსინთეზის პროცესი. როგორც ყველა სხვა ხავსი, სფაგნუმიც მაცივრის ქვედა თაროზე მაქვს კონტეინერში განთავსებული. ეხლა ვცდილობ, რომ რაც შეიძლება ახლოდან გაჩვენო, თუ როგორ გამოიყურება ხავსის სფაგნუმი. ეს სფაგნუმიც მოპოვებულია საქართველოს ტერიტორიაზე. მინდა გითხრათ, რომ სფაგნუმი გავრცელებულია უმეტეს შემთხვევაში საქართველოს მთიანეთში და ჭაობიან ნესტიან ადგილებში. ამ შემთხვევაში ძალიან მოსწონს დასავლეთ საქართველო, განსაკუთრებით კოლხეთის დაბლობი და ეს ზუსტად ჩვენ ისე ვთქვათ კოლხური სფაგნუმია. მაშ ასე, ერთადერთი უცხოური სიტყვა, რომელიც ახლა მე ხავსების ვიდეოს ჩაწერის დროს წარმოთქვი, ეს არის სფაგნუ. ბერძნული, ლათინური სიტყვა და ნიშნავს ღრუბელს და შემთხვევით არ არის ეს დასახელება, რადგან სწორედ სფაგნუმს ხავსებიდან ყველაზე მეტად ახასიათებს ღრუბლის თვისება. სფაგნუმის უნიკალური თვისება მდგომარეობს იმაში, რომ მას თავის მასაზე რამდენჯერმე ამბობენ 4-5 უფრო მეტიც, რამდენჯერმე მეტი წყალი შეიკავს. მისი სტრუქტურა ხა როგორც დენათ აღიქოს კამერა არ ვიცი, არის სპირალისებური, აქვს ჯიბეებივით სტრუქტურას და ამ ჯიბეებში ხდება სითხეების დაგროვა. გარდა იმისა, რომ სფაგნუმ შეუძლია დააგროვოს სითხე, რა უპირატესობებით გამოირჩევა. მე ამ ვიდეოში ამ ყველაფერზე ვისაუბრებ ზოგადად, რადგან ვიდრე ვიდეოს ჩაწერას დავასრულებდე, გავაკეთე პატარა გამოკითხვა Facebook გვერდზე, შემდეგი შინაარსის, რომ ვაპირებ აგერ სფაგნუმზე, ხავსებზე და სფაგნუმზე ვიდეოს ჩაწერას და როგორ ჯობია გავაკეთო ერთი ვრცელი, სრულმეტრაჟიანი, ასე რომ ვთქვათ, და მეორე პასუხი იყო მოკლე, რამოდენიმე ვიდეო ჩამეწერა. მინდა გითხრათ, რომ პასუხების რაოდენობა თანაბრად გადანაწილდა, ამიტომ ამ ვიდეოს ამ ნაწილში, ამ ვიდეოში ზოგადად ხავსებზე ვისაუბრებ, ხოლო შემდეგი ვიდეო იქნება მხოლოდ სფაგნუმზე ჩაწერილი. მე უბრალოდ ვიტყვი, რომ სფაგნუმი, იგივე რაც ჩვენში არის ტორფის ხავსი, შეუცვლელი საშუალება არის მემცენარეობაში და არა მხოლოდ ოთახის ყვავილების მოვლის საქმეში. ფართოდ გამოიყენება და არა მხოლოდ ორქიდეებისათვის, მისი ასეთი უნიკალური თვისებების გამო, რაც გამოიხატება ტენის დაგროვებაში, ანტიბაქტერიულობაში და იმაში, რომ თითქმის არ ფუჭდება. სიტყვა თითქმის მე აქ შემთხვევით არ ვიხმარე, ეს არის შეგნებულად ნახმარი სიტყვა, რადგან სფაგნუმი თითქმის არ ფუჭდება იმ კლიმატურ პირობებში, რაც მისთვის არის აუცილებელი. ეს არის სინათლე, ტემპერატურა, ტენიანობა, მაგრამ როდესაც განსხვავებულ პირობებში ხდება და ჩვენ ალბათ გვაქვს გამოცდილება დახურულ სისტემაში სფაგნუმის განთავსების, ხდება ხოლმე ისე, რომ ეს ხავსი ფუჭდება. Ну, მასაც ყავს თავისი მავნებლები, მასაც აქვს თავისი პრობლემა და ეს პრობლემა აფუჭებს ხოლმე ამ ხავსს. როგორც თქვი, გამოიყენება როგორც წვანე ფორმით და განუმეორებელია მისი როლი მცენარების მოვლის საქმეში, ასევე მშრალი ფორმით. ყველაზე ძირითადი კითხვა, რომელიც დგას ხოლმე, როცა საქმე ეხება ხავსებს, არის ის, რომ როგორ განვასხვაოთ ხავსის ფაგნუმის სხვა ხავსებისაგან. რადგან რამოდენიმე ხავსი ძალიან გავს ერთმანეთს, ჩემს კოლექციაშიც არის Google-ის ბუდე, მე მგონი, მისი დასახელება და ხავსის ფაგნუმი ერთი შეხედვით ძალიან გავს ერთმანეთს და მე როდესაც მოვიპოვე ეს ხავსები, თითქმის პარალელურად ერთ რუში გვერდი გვერდ ხარობდნენ. თემა არის შემდეგი, რომ ერთი რაღაც აუცილებლად უნდა გვახსოვდეს. სფაგნუმისათვის აუცილებელია იყოს
საკმაოდ მაღალი ტენიანი გარემო. ფაქტიურად წყალში იზრდება. თუ სხვა ხავსებისათვის არ არის მნიშვნელოვანი, რომ ფესვები, უბრალოდ ძირი ჰქონდეს წყალში, ხავსისთვის ეს მნიშვნელოვანია, რადგან იგი იკვებება როგორც ზემოდან წვიმის წყლით, ასევე ქვემოდან. მას თითქმის არ აქვს ფესვები, უბრალოდ არ აქვს ფესვი, იზრდება სიგრძეში, აი ამ თავებით. აი ამ პატარა თავებით, ხოლო ძირი რჩება ნესტიან გარემოში, ნელ-ნელა გარდაიქმნება ტორფად. და ეს ტორფი საკმაოდ ესეთი მაღალი ხარისხის გამოყენებით ხასიათდება ასევე მცენარების მოვლის საქმეში. აი ეს ტორფის ჭიქა, რომელიც ძალიან ხშირად აქვს ხოლმე ორქიდეებს ფესვში, სადაც როგორც ვამბობ ხოლმე ზრდიან ორქიდეების ჩითილებს, დამზადებულია მათ შორის ფაგნუმის ხავსისაგან შექმნილი ტორფით. ასე რომ ფაგნუმი აი სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა სახით გვხვდება ჩვენ ორქიდეების კულტივაციაში. მაშასე როგორ განვასხვაოთ? ფაგნუმს აქვს ესეთი თითქოს დაწიწოვანი ფორმა, არ აქვს ფესვი და იზრდება ისეთ გარემოში, რომ ქვემოთაც მის ძირში იყოს წყალი და მის გარშემო ტენიანობა უნდა იყოს საკმაოდ მაღალი. თუ შეგიგროვებია ხავსები, ჩვენ ნახავდით ალბათ, რომ და თუ გვიცდია სფაგნუმის მოძებნა, ნახავდით, რომ სფაგნუმი ფაქტურად ჭაობშია. უმეტეს შემთხვევაში სფაგნუმი არის ჭაობში. ასე რომ თუ ჩვენ დავინახეთ ხავსი ნებისმიერი სხვა და ეჭუ გაგუჩნდა, რომ ეს არის სფაგნუმი, ელემენტარულად უნდა დავხედოთ მის სტრუქტურას. არის ესეთი გრძელი, ასეთი გრძელი, შეიძლება იყოს უფრო წვრილი ფორმის. აი მაგალითად ეხლა ვეცდები, აი ესეთი წვრილი, ეს ორივე სფაგნუმია. ბოლოში როგორც წესი ყვითელი და თავი აქვს ესეთი ბუჩქივით, ფუნჯივით უფრო მსხვილი. თვითონ თავი შეიძლება იყოს სხვადასხვა შეფერილობის, არსებობს თეთრი შეფერილობის, მოთეთრო შეფერილობის ფაგნუმი, მოვერცხლის ფაგნუმი, მოწითალო ფაგნუმი, არის სხვადასხვა სახეობის, მაგრამ მათი ძირითადი გამაერთიანებელი თვისება იდენტურია, მაგრამ ასევე მისი შეფერილობა და სტრუქტურა დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ინტენსიურად აღწევს მის ღეროებამდე მზის სინათლე. და მეგობრებო, სანამ ახლა ბოლოში გავიდოდე ამ ვიდეოს, რადგან უკვე გრძნობ რო გრძელი გამოდის, არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. ქვედა მარჯვენა კუთხეში არის წითელ სიტყვა subscribe, რაც ქართულად ნიშნავს გამოწერას. ეს სიტყვა შეიძლება იყოს სხვადასხვა ენაზე. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს გამოწერას. თემა არის ის, რომ როდესაც თქვენ ესა თუ ის არხი, არა მხოლოდ ჩემი არხი, არამედ სხვა ნებისმიერი არხი გაქვთ გამოწერილი YouTube-ზე, YouTube-ი ავტომატურად შეტყობინებას აგზავნის თქვენს მიერ მითითებულ საკომუნიკაციო არხზე, იქნება ეს მეილი, ტელეფონი თუ და ასე შემდეგ, რომ აიტვირთა ესა თუ ის ახალი ვიდეო და თქვენ არ მოგიწევთ სპეციალურად შესვლა YouTube-ზე, თუ რა თქმა უნდა ამას შეგნებულად არაკეთებთ და დათვალიერება. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ხოლმე, რომ გამოიწეროთ არხი და ჩემთვის კიდევ მნიშვნელოვანი არის, რომ გამიზიაროთ თქვენი გამოცდილება. ეს რა თქმა უნდა ის შეუცვლელი მნიშვნელობისა. ამიტომ ყოველჯერზე გთხოვთ ხოლმე თქვენი გამოცდილება, გამოხმაურება, როგორც პოზიტიური, ისევე ნეგატიური, არ დაისაროთ და მომაწოლოთ. ხავსების შესახებ ზოგადი ვიდეო აქ მინდა დავასრულო. და როგორც შეგვიდით, მომდევნო იქნება სფაგნუმის შესახებ და ჩემი მხრიდან ვეცდები იყოს მაქსიმალურად საინტერესო, სასარგებლო და ინფორმატიული. მეგობრებო, რაც შეგეხება თქვენ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ზოგადად სხვა ორქიდეომანებისთვისაც და ყვავილების მოყვარული ადამიანებისთვის თქვენი გამოცდილების გაზიარება. რაც შეეხება ხავსების მოპოვებას, რეკომენდაციებს, თუ რა უნდა გავითვალისწინოთ ამა თუ იმ ხავსის მოპოვებისას, რეკომენდაციებს, თუ რა უნდა გავითვალისწინოთ და როგორ უნდა მოიქცეთ, რომ შევინახოთ ხავსი და არ მოხდეს ხავსების გაფუჭება, და რა თქმა უნდა განსაკუთრებით რეკომენდაციები გვჭირდება სფაგნუმთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ მისი გამოყენება იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი. მე ერთ რამეს დავამატებდი ვიდეოს ბოლოს, რომ სხვა ხავსებისაგან განსხვავებით, ჩემს ფაგნუმს გარკვეული პრივილეგია შეხვდა. თუ ყველა სხვა ხავსი ერთ კონტეინერში მაგ განთავსებული, სფაგნუმი ცალკე განმათავსე, ის ცესე კვირაში ერთხელ გამომაქვს, ხსნი, ვამატებ წყალს,
მინდა ვთქვა, რომ როცა მოვიპოვე, არ გამირეცხავს. ასევე პირვანდელი სახით უბრალოდ ტალახი მოვაცილე. პირვანდელი სახით მოტანილი ჩავდე კონტეინერში და მას შემდეგ ეს არის დაახლოებით 3 თვე. ეს ხავსი მაცივარშია, გადასარევად გრძნობს თავს ჩემი აზრით. ასე რომ, ველი თქვენგან გამოხმაურებას, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით სფაგნუმთან დაკავშირებული. სხვა ჯერჯერობით აქ დაგემშვიდობებით. გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და როგორც ყოველთვის ვამბობ, ჩვენ ერთმანეთი გვჭირდება იმისათვის, რომ სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.